Прокуратурам Сандро Гиргвлианис сакмезе кидев ерти пири даакава уцгабис цнобит აყვანილია დანაშაულში მონაწილე დავით ქოქიაშვილი, რომელიც კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი თანამშრომელია. Როგორც თბილისის პროკურორმა მაიამ წარიაშვილმა განაცხადა, ჩადენილ დანაშაულში დაკავებულის მონაწილეობა საზოგადოებისთვის ამ დრომდე დაფარული იყო. Амас гарда წარიაშვილი აცხადებს, რომ საქმეში ბრალი კიდევ რამდენიმე ყოფილ მაღალჩინოსანს წარედგინება, მათ შორის არიან დათა ახალაია და ოლეგ მელნიკოვი. Прокуратура президентის დაკითხვასაც არ გამორიცხავს. David Kokiashvili, ჯერჯერობით დავაკავეთ. Ბრალი ვადაში ექნება წარდგენილი სავარაუდოდ ხვალისთვის. Აი სადღაც ახლა დავაკავეთ 1 საათის წინ. Ეს გახლავთ ამამბის მეხუთე ფიგურანტი, რომელიც ახლა დადგინდა ამ გამოძიების ფარგლებში. Რატაცების და ოქროყანის სასაფლაოზე მომხდარი დანაშაულის მეხუთე ფიგურანტი. დანაშაულის ჩადენის დროს ის გახლდათ კუდის ასევე ერთ-ერთი თანამშრომელი. Ნებისმიერი პირი, ვინც რაიმე ინფორმაციას ატარებს კონკრეტული ამბის შესახებ, რაც გვაინტერესებს ჩვენ, შესაძლებელია იყოს დაკითხული. Მათ შორის შეწყალების საკითხი, რასაკვირველია, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. Მთელ ამ ჯაჭვში მოქმედებების, ამიტომ პრეზიდენტის დაკითხვა არ არის რამორიცხული და არ ძალიან ესეთი განსაკუთრებული და საოცარი ამბავი.